მრავალ ახალ წელს ხალხი გვილოცავს სამტრედიიდან, ზესტაფონიდან, ხონიდან, ხაშურიდან და გორიდან. ახლაც მივიღეთ მოსალოცები გურჯაანიდან, სიღნაღიდან და წნორიდან, სიღნაღიდან და წნორიდან. უკუნა და თამადა. ნესტო მერულაშვილი და დავით როსტომაშვილი. ო, კარგია, მომეცი ერთი წამზე. დაგექცევა ეხლა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბა რა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. წაიღე ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. სეზონის სპონსორია რიკო კრედიტი. იპოთეკური სესხები 1.5%, ლომბარდი 1.5%. რიკო კრედიტი. რაღარა იყო ირაკლი? გოგოს ვათხოვებ, შენ გოგო. წინააღმდეგ შემთხვევაში დაცვა გაგიყვანთ გარეთ. სხვა გზა არ მექნება ჯიგარ. დღეს თამარ შმაგი, დაუჩოქე რა. აა ეს რაღაც. ანუ გიყვარვარ? ხო რატო არა რა? 22 საათზე. ფარდებს რო ვკიდებდი, მუხლების ქვეშ მქონდა ამოდებული, რომ მუხლები არ მდგენოდა. აი სიმაღლითი იუმორი. შენ გონია არ ვიცი ხალხის ფულებით რომ მკურნალობ ხალხს? შუა ქალაქში 10 წლის შემდეგ. ამას გადაიქეცი. მოდი. იმედზე. საღამოს გასართობი გადაცემების წარუმდგენია მაგთიკომის საერთაშორისო ტარიფი ჩემი მსოფლიო. ეკონტაქტე მსოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 თეთრად. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. სამიჯი. ოთხიჯი. ისარგებლე 10 ჯერ უფრო სწრაფი ინტერნეტით ბილაინისგან. შეიძინე 4G სმარტფონები თვეში 19 ლარიდან და მიიღე ულიმიტო ზარები ბილაინის ქსელში. ულიმიტო SMS-ი, 1 გიგაბაიტი უსწრაფესი 4G ინტერნეტი და ულიმიტო WhatsApp-ი ყოველ თვე ერთი წლის განმავლობაში. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. ყურადღება, სასწრაფო სარეკლამო განცხადება, მოსახლეობა კარგავს მინერალებს. როცა კარგავ მინერალებს, იკარგება სიცოცხლის ძალაც და უბრალოდ ითიშები. მაგრამ არსებობს გამოსავალი. მხოლოდ მიდარბი შეიცავს აქტიურ მინერალებს. მათი დახმარებით მინერალური წყალი მოპოვების უმაღლეს წერტილში 1320 მეტრზე ამოდის. სწორედ ამიტომ მიდარბის აქტიური მინერალები გმატებს ენერგიას და ცხოვრების ხალისს. მიდარბი დაიმუხტე მინერალების ძალით. TBC ბანკის ახალი სერვისით შეგიძლია პირდაპირ გადამოირიცხო ფული ყველას, ვისი ნომერიც იცი. მაგალითად ოთოს, ერთად მუშაობთ. ნუცასაც, ოთოს შეყვარებულს. შენი კლასელი იყო. ნუცას მეზობელ ერეკლესაც დაეხმარები. მეგობრობთ. ერეკლეს და ხომ გაიცანი? სოფო. ნორმან ვეიცის წიგნი რომ თარგმნა. ნორმან ვეიცის ნომერსაც გაიგებ სოფოსგან, მაგრამ ვერ გადავურიცხავ, რადგან ქართული ნომერი არ აქვს. გადავურიცხე ყველას, ნორმან ვეიცის გარდა. TBC ბანკი. გადარიცხე პირდაპირ მობილურის ნომრით, დააგროვე ქულები და მიიღე საჩუქრები. შეგაწუხათ სიცხემ. შეიძინეთ ბესტელის კონდიციონერი ტურბოგაგრილების ფუნქციით. 23 აგვისტომდე ისარგებლეთ 300 ლარამდე ფასდაკლებით და საჩუქრად მიიღეთ 100 ლარის ღირებულების მონტაჟი უფასოდ. დილოლი წარმოგიდგენთ ორ ახალ გემოს. პიტნის ტარყუნა ბიჭისთვის, მარწყვი და ალუბალი გოგოსთვის. მაურო იკარდი მრავალსერიან სატელევიზიო ფილმში. ბიჭებო, არავის აგიღიათ ჩემი დილოლი. წის განმტკველის როლში ახალი დილოლი გოგოსთვის და ბიჭისთვის. არა გერიოს. ეს სვიტერზე უფრო მეტია. ეს ის სურნელი და კომფორტია, რომელიც მე ძალიან მომწონს. დამატებით თქვენს სარეცხ საშუალებასთან ერთად გამოიყენეთ ლენორი ქსოვილის გამაძლიერებელი და ისიამოვნეთ გასაოცარი სურნელით და სინაზით. მამაკაცმა გარეცხა ეს? ლენორი, უფრო მეტი ვიდრე სარეცხი. საქართველოს კულტურის პალატა 14, 15 და 16 აგვისტოს ბათუმის მუსიკალურ ცენტრში წარმოგიდგენთ სუხი შვილების საიუბილეო დასკვნით კონცერტებს. გენერალური სპონსორი ფორუმი ახალი ნათებისგან, ოქროს სპონსორი დეველოპერული კომპანია M კვადრატი, ღონისძიების მასპინძელი სასტუმრო ლეო გრანდი, საინფორმაციო მხარდამჭერი ტელეკომპანია იმედი და რადიო იმედი. დასაწყისი 21 საათზე. თუ ვინმეს ასესხებ ფული, მნიშვნელოვანია რომ მას განუმარტო ყველაფერი. აი ეს არის თქვენი მეორე საფულე. გამოიყენეთ იგი გონივრულად. ნეტკრედიტის ლოიალობის პროგრამა გთავაზობთ 5%-იან ფასდაკლებას ყოველ მომდევნო სესხზე. მაქსიმალური ფასდაკლება 30%. ნეტკრედიტი. ნუ თუ თქვენს თავს მხოლოდ სანახევრო დუბლით, ჯაგრის სიკბილებს ასუფთავებს ენაზე და ღრძილებზე კი რჩება ბაქტერიები, რომლებიც იწვევენ კარიესს, ღრძილების დაავადებას და უსიამოვნო სუნს პირის ყრუდან. სცადეთ ახალი ლისტერინი. მისი განსაკუთრებული ფორმულა უფრო გულდასმით ასუფთავებს ვიდრე სხვა სავლებები და ანადგურებს ბაქტერიების 99%-ს. ლისტერინი პირის ღრუს ძლიერი გასუფთავება პრაქტიკულად 100%-ით. დაგჭირდა თანხა? შედი კრედიუმ.g-ზე, შეავსე განაცხადი და მიიღე ფული მარტივად, სულ რაღაც 15 წუთში. კრედიუმ.g. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. ახალი პლანშეტი Lenovo Yoga ტაბლეტი. გაიხადე, საყვარელო. არა. მე რომ შემომაცალე პეპერონი. მიყვარს პეპერონი, მაგრამ ის არის აქ. რა, ძალიან მსუქანი ვარ? შენ პიცა ხარ და მორჩა. ო, მამმა მია, არა. გათავისუფლდი საკვების ნარჩენებისგან. ფინიტო. სუფთა და ჯანმრთელი კბილებისთვის. ჭამე დალიეთ დაღეჭე ორბიტი. აქცია ლეისისგან. გათამაშებაშია 35000 პრიზი. შეაგროვე ლეისის ცარიელი შეფუთვები და მიიღე ზღვის სანდალი, მზის სათვალე, ყურსასმენები ან დინამიკი. საჩუქრების მიღება შესაძლებელია ნიკორა სუპერმარკეტების ქსელში. დამატებითი ინფორმაცია იხილეთ ვებგვერდზე leis.com.g. ზაფხული ლეისთან უფრო გემრიელია. ერთკვირიანი ფასდაკლების აქცია კარფურში. ყველი 9 ლარი და 50 თეთრი, მაიონეზი 95 თეთრი, შხაპის გელი 3 ლარი და 50 თეთრი. გვეწვიეთ კარფური, ყოველთვის დაბალი ფასები. როცა თავს გრძნობ ასე სუფთად და ლამაზად, ვალდებული ხარ მოახდინო შთაბეჭდილება. სცადე ახალი და გაუმჯობესებული დისკრიტი. ახლა უკვე უფრო სუნთქვადი, 12 საათამდე სისუფთავისთვის. შეიგრძენით სისუფთავე, რომელიც ჩანს. დისკრიტი. დაგჭირდა თანხა? შედი კრედიუმ.გ-ზე, შეავსე განაცხადი და მიიღე ფული მარტივად, სულ რაღაც 15 წუთში. კრედიუმ.გ. აქცია ლეისისგან. გათამაშებაშია 35000 პრიზი. შეაგროვე ლეისის ცარიელი შეფუთვები და მიიღე ზღვის სანდალი, მზის სათვალე, ყურსასმენები ან დინამიკი. საჩუქრების მიღება შესაძლებელია ნიკორას სუპერმარკეტების ქსელში. დამატებითი ინფორმაცია იხილეთ ვებგვერდზე leis.com.g. ზაფხული ლეისთან უფრო გემრიელია. დილას ბაკურიანით ვიწყე. უნიკალური მინერალები აღვიძებს ჩემს ორგანიზმს და აღადგენს წყლის ბალანსს. შუადღეს მეხმარება დაღლილობა ნაადრევად არ ვიგრძნო. საღამოს თავს კვლავ კარგად ვგრძნობ. ბაკურიანი განაახლებს შენს ორგანიზმს უკვე ახალი შეფუთვით. შენ გრძნობ, სხვები ამჩნევენ. ყურადღება, მოისმინეთ ექსპრეს ბანკის აგვისტოს თვის შეთავაზება. ექსპრეს ბანკში ექსპრეს კრედიტის აღება ყველაზე მარტივია. საკმარისია წარადგინოთ მხოლოდ თქვენი პირადობის მოწმობა. ექსპრეს კრედიტის ლიმიტი გაიზარდა 700 ლარამდე და ყველა ვინც 31 აგვისტოს ჩათვლით ისარგებლებს ექსპრეს კრედიტით, არ გადაიხდის კრედიტის გაცემის საკომისიოს. ექსპრეს ბანკი. მარტივია. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. ახალი პლანშეტი Lenovo Yoga ტაბლეტი. ყურადღება. ვივოს-G გთავაზობთ ყველაზე დაბალ პროცენტს ყოველ განმეორების სესხზე. პირველი სესხი კი კვლავაც უპროცენტოა. მოითხოვე ახლავე და მიიღე თანხა სულ რაღაც 15 წუთში. ვივოს-G. ფული თანამედროვე ხალხისთვის. ძვირფასო მოქალაქეებო, გთხოვთ მოისმინოთ ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის სარგებლობის წესები, რომელიც ძალაში შევა ევროკავშირთან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შემდგომ. უვიზო მიმოსვლით ისარგებლებს ბიომეტრიული პასპორტის მქონე საქართველოს ყველა მოქალაქე 180 დღის განმავლობაში მაქსიმალური 90 დღის ვადით. სასაზღვრო პუნქტთან მგზავრებს შესაძლოა დასჭირდეთ შემდეგი დოკუმენტაცია: მოგზაურობის ფინანსური უზრუნველყოფის დამადასტურებელი დოკუმენტი, დასაბრუნებელი ბილეთი, სამოგზაურო დაზღვევა და სასტუმროს ჯავშანი. სასიამოვნო მგზავრობას გისურვებთ. 3G, 4G. ისარგებლე 10 ჯერ უფრო სწრაფი ინტერნეტით ბილაინისგან. შეიძინე 4G სმარტფონები თვეში 19 ლარიდან და მიიღე ულიმიტო ზარები ბილაინის ქსელში. ულიმიტო SMS-ი, 1 გიგაბაიტი უსწრაფესი 4G ინტერნეტი და ულიმიტო WhatsApp-ი ყოველ თვე ერთი წლის განმავლობაში. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. კარგია, მომეცი ერთი თაღზე. გაგექცევა ეხლა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბა რა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. წაიღე ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია რიკო კრედიტი. გახსენით ოქროს თამასუქი ლარში და მიიღეთ რეალური 15%-იანი სარგებელი. რიკო კრედიტი. საღამოს გასართობი გადაცემების წარმდგენია მაგთიკომის საერთაშორისო ტარიფი „ჩემი მსოფლიო". ეკონტაქტე მსოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 თეთრად. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. სცენაზეა პაროდიის თეატრის მსახიობი ბატონი მერაბ გეგეჭკორი. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და მეც ვერთები ამ საახალწლო განწყობას გილოცავთ. დამდეგშობა ახალ წელს. ეხლა კი ნება მიბოძეთ წარმოგიდგინოთ ჩემი პერსონაჟი, კოლორიტული პიროვნება ბატონი გრიშა ონიანი. მოგესალმებით ყველას ჩემო ძვირფასო ხალხო. გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. გეხაროთ, გემრავლოთ და გემოჯეროთ ამინ. აი ასეთ მილოცვას ვაპირებდი რომელიმე ტელევიზიით. მაგრამ არც ერთმა არ გამომიყვანა. ვისჩალია ამისთვის. მიდის გაუფრთხილებელი დებატები. ვინ ვის გადაუვლის და ვინ ვის უწირებს ყოფის ჟამს. ჭკუის და აზრის კი არა, ბოღმის და გესლის თხევაშია შეჯიბრი. გელაპარაკებით, აი ამ დებატებში ფიფქია და თოვლის პაპა რომ დასვა, 10 წუთში ისე წააჩხუბებენ სახალხო საჩუქრებს ერთმანეთს დაალეწებენ თავზე. ერთხელ მეც მიმიწვიეს ასეთ საინტერესო დებატებზე. ასე მითხრეს, საინტერესო დებატები გვაქვს ევროპული და ქართული ტრადიციებიო. გამიხარდა კაცო ქართულ ტრადიციებზე დიდი სიამოვნებით ვისაუბრებ მეთქი. მოემზადე და წავედი. მივედი. დაიწყო, მაგრამ რა დაიწყო? ატყდა, მაგრამ რა? ერთი ვაი უშველებელი, გამიშვი და არ გაგიშვებ. ყველა ერთად ლაპარაკობს და არავინ არავის უსმენს. გევიდა ამ უბედურებაში საათნახევარი და მიკროფონით წამყვანი მომადგა. ბატონო გრიშა, 3 წუთი დარჩა გადაცემის დამთავრებამდე და თუ შეიძლება რამე გითხარით ქართულ ტრადიციებზეო. მე ვუთხარი, შვილო, იაპონელი თავის ერთ უბრალოდ ტრადიციას, ჩაის დაყენებას 4 საათს უთმობს და მე ჩემი 3000 წლიანი ქვეყნის ტრადიციები 3 წუთში რაფერ ჩამოგიყალიბო მეთქი. მოკლედ, სკანდალური თუ არა ხარ არავის აინტერესებ. ეხლა რომ ეთქვა მისთვის ექსკლუზიურად სკანდალური თემა მაქვს სახელწოდებით სექსი სვანეთშიო. 3 წუთს კი არა, 3 საათს დამithმობდნენ და ტაცეობა იქნებოდა ჩემზე. ამ თავისუფალ სექსზე საუბარი აღარ გათავდა კაცო. აცხონოს ღმერთმა დიდებული კაცი ბატონი ოტია იოსელიანი დიდებულად ბრძანა. რომ ამეიჩემეს ეს თავისუფალი სექსი და თავისუფალი სექსიო. ამით ახლა ეკონომიკა აყვავდება თუ სოფლის მეურნეობა. ჰა, ბევრი ამით ნაბიჯების საოდენობა მეიმატოს და მაგი ბატონო ისედაც არ გვაკლია. ა სიტყვა და ა კაცი. ამათმა კაცო ბოზობას დაართვეს თავისუფლება. ამ დროს ხალხს ეჭირდება პოზიტივი და არა ბოზიტივი. უკაცრავად ბატონო, მაგრამ ჩვენ ამერიკელებისაგან თავისუფალი სექსის სიყვარული კი არა, თავისუფლების სიყვარული უნდა ვისწავლოთ. ეს სხვადასხვა რამაა ბატონო. ეხლა კაცი რომ დაუკვირდეს, ამ ტელეეკრანებზე სულ ერთი და იგივე ტიპის ქალებია. ის ვინც უკვე გაიხადა, ამჟადა გაიხადეს. ერთი და იგივე კონტინგენტია. მრავალ კაცს გამოვლილი და მრავალ ქმარ გამოცვლილი ქალებისა. მრავალშვილიან და შვილს ნახავ. არა ბატონო, მოდაში. თანაც ამ სექსზე გაუთავებელ საუბარს იმით ხსნიან, სხვანაირად ევროპაში არ მიგვიღებენ.